მოგესალმებით. მე გახლავართ გიორგი ფაჯიშვილი. დღეს მე გესაუბრებით ბულინგის ერთ-ერთ ფორმაზე. ნაადრევი ქორწინება. პირველ რიგში გეტყვით რა არის ნაადრევი, იგივე ადრეული ქორწინება. ადრეული ქორწინება ითვლება ოფიციალური ან არაოფიციალური კავშირი ორ ადამიანს შორის, რომელთაგან ერთ-ერთს მაინც არ მოუღწევია 18 წლის ასაკისთვის. კლების ტენდენციის მიუხედავად საქართველოში კვლავ მაღალია ადრეული ქორწინების მაჩვენებელი. ის უტოლდება მოლდოვეთისა და თურქეთის მაჩვენებლებს და აჭარბებს მეზობელი ქვეყნების, აზერბაიჯანის და სომხეთის მაჩვენებლებს. არაერთი კვლევის შედეგი აჩვენებს, რომ ადრეულ ასაკში ქორწინების განმაპირობებელი მიზეზებია სოციალურ-ეკონომიკური სიდუხჭირე, აღზრდის მკაცრი სტილი, იძულებითი ან გარიგების ქორწინება, სქესობრივ და რეპროდუქციულ ჯანმრთელობაზე ინფორმაციის ნაკლებობა, ტრადიციული ფაქტორი, მომავლის არასწორი შეფასება და პერსპექტივების ნაკლებობა. ექსპერტთა და ფსიქოლოგთა აზრით, ნაადრევ ქორწინებას თან სდევს პრობლემათა ფართო სპექტრი. ისეთები როგორებიცაა: ძალადობის დიდი რისკი, განათლების შეწყვეტა და სხვა. 18 წლამდე ქორწინება საფრთხეს უქმნის განათლების მიღებას. როგორც აღმოჩნდა, 20-დან 24 წლამდე გოგონების 19% არასრულწლოვნების ასაკში იყვნენ დაქორწინებულნი. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მონაცემებით, 2011 წლის ოქტომბრიდან 2013 წლის იანვრამდე საჯარო და კერძო სკოლებში საბაზო საფეხურის დასრულებამდე 7367-მა გოგონამ შეწყვეტა განათლების მიღება, რისი მიზეზიც უმრავლეს შემთხვევაში ადრეული ქორწინებაა. ნაადრევი ქორწინება ხდება ახალგაზრდების გადაწყვეტილებითაც. წყვილებს კი არგუმენტად მოჰყავთ ის ფაქტი, რომ ერთმანეთი ძალიან უყვართ და ბედნიერები არიან. ისინი ამ ასაკში ცხოვრების მიმართ მსუბუქი დამოკიდებულებით გამოირჩევიან. ქორწინების შემდეგ თავს იჩენს ფინანსური პრობლემები. როგორც კი რეალობას ეჯახებიან, ერთბაშად ფხიზლდებიან, ზეწოლას ვერ უძლებენ და საქმე ოჯახის დანგრევით სრულდება. გმადლობთ ყურადღებისთვის.